მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ღამე მე-12. ტყეში რაღაცა არის. სანამ ვიდეოს დავიწყებდე, იქამდე არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ და დატოვეთ მეგობრებო კომენტარი. ეხლა კი დავიწყოთ. კი მაგრამ ეს რა ჯანდაბა იყო? ღმერთო, ეს რა ჯანდაბა? ადამიანი კუდ არ იწევს აქ. ეს ვინ გააკეთა? როგორ მოვიქცე ვაიმე რა გავაკეთო? ვაიმე ეს რა ჯანდაბა არის? დავაი გავიქეცი დროულად. ვაიმე! ვაიმე უნდა გავიქცე. როგორღაც უნდა გავიქცე. ღმერთო, ღმერთო, მიდი, მიდი, მიდი. ტყეს უნდა შევაფარო თავი. ნუ თუ შეძლო გადარჩენას. უნდა გავიქცე როგორმე. კი მაგრამ სად ვარ? სო. მე უნდა გავიქცე. ვაიმე ეს აქვეა ახლოს. სო აღარ მოდის ხო? დავკარგე? აი მგონი გადავრჩი. კი მაგრამ ჩემი სახლი სად არის? ვაიმე რა ვქნა? ვაიმე ეს აქ არის! ღმერთო! დროზე უნდა გავიქცე. არა, ვაიმე ახლა მომკლავს. გამიქცეოდი. გეგონა. გავიქცევი, აბა რას გავაკეთებ? გონია რომ შენ მე დამიჭერ, ვერ დამიჭერ. აბა მოდი და ტყეში შემოდი. ამ ტყიდან ცოცხალი ვერავინ გადის, ვერ ჯენ ვერ გავალ. ხო, ვნახოთ თუ გავალ. უნდა გავიქცე. დავაი უნდა გავიქცე, ვაიმე რა სიბნელეა. ვერაფერს ვერ ვხედავ. თვალთ მიბნელდება. არა, წყალში ჩავართი. დავიღალე. მეც ვეღარ გავბივარ. მე მგონი ყველაფერი მთავრდება. რაღაც მეეჭვება, ჯანდაბას დავიღალე, არა, როგორ ყავს უნდა გადავრჩე. ღმერთო. დავიღალე უკვე. ვეღარ გავძლებ. მთელი დღეა მორბივარ. რით ვერ გათენდა. ძალიან ცუდად ვარ, დავიღალე, სადღაც მთაზე ამოვედი. მგონი მან ჩემი კვალი დაკარგა. მე ღირს ალბათ გადავრჩი. აქ ვარ. რა? არა, ეს ისევ აქ არის. სო, უნდა გადავრჩე როგორღაც რა უნდა გავაკეთო? ვეღარ გავრბივარ. შეიძლება ასე მოვკვდე. რა გავაკეთო, რამე დახმარება მაინც ვიპოვო. ღმერთო, რა თოვლია. ვაიმე მომსდევს. ცუდად ვარ. შეიძლება სადაც ამოკ. სოფელი ვიპოვე. სოფელი დამეხმარეთ ვინმემ. ვაიმე. ოღონდ აქ არ მოკვდე. მოდი აქ. ვინმე დამეხმარეთ. ვინმე დამეხმარეთ. ღამეა, ვერავინ ვერ დაგეხმარება. უნდა გავიქცე. ვაიმე, უნდა გავიქცე. კვალი დავკარგე, მაგრამ დიდი მადლობა მაინც, იმიტომ რომ ყველას დავხოცავ აქ, მსხვერპლად არ მომიყვანა. ვაიმე, ეს რა ჩავიდინე, ახლა ჩემ გამო ბევრი ადამიანი მოკვდება. რა გავაკეთო? ვაიმე, ეს აქ არის. ჩუმად უნდა ვიყო. ონ ჩუმად უნდა ვიყო, უნდა გადავრჩე როგორმე. ვაიმე, უნდა გადავრჩე. ვაიმე, ჩუმად ვარ. ღმერთო, ვიცი რომ მგონი აქ არის. არა, კარი გაახო. არა. მოდი აქ. ვაიმე! არა. აქ ვერ მომხმება მგონი. ჯერ დაიმალე ხმა არ ამოიღო მგონი ვერ ხედავს. ვაიმე არ მოჰკლავს. მოკლავ. მოდი აქ. ყურადღებას მივიქცევ ახლა მე. რას აკეთებ? არა! სოფლელი მოკლა. სადა სადა ხართ კიდე? ვაიმე! ვაიმე თავი დამალები! არა. არა სოფელი. შეყველა ის რა არის? მოდი აქ. ყველა მკვდარია. შენი ჯერი დადგა. არა. მეგობრებო, ეს იყო ჩვენი მე-12 ღამის ბოლო სერია. იმედია მოგეწონათ მეგობრებო, გთხოვთ არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქოთ და დატოვეთ კომენტარი. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ეხლა კი ნახვამდის.